კახაკუკავას პარტია სტიდუბეში მაჟორიტარობის კანდიდატი აღარყავს. თავისუფალი საქართველოს სტიდუბის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა დიმიტრი ლოთქიფანიძემ ქართული ოცნების სასარგებლოდ რაიონში საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. კოალიციიდან დიდუბეში კენჭს ვახტანგ ხმალაძე იყრის. ლოთქიფანიძე ამბობს, რომ საზოგადოებას ძლიერი ოპოზიციური კანდიდატი სურს და ამიტომ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. კანდიდატურის მოხსნის შემდეგ ოპოზიციის მხარდაჭერა ზოგადად და კერძოდ ჩემი მხარდაჭერის ხარისხი კიდევ უფრო გაიზარდა. ასე რომ მე ეჭვი არ მეპარება არც ჩემი და არც ქართული ოცნების გამარჯვებაში. საზოგადოება ითხოვს, რომ ოპოზიციამ წარმოადგინოს ერთი ძლიერი კანდიდატი, ხოლო ამ ერთი ძლიერი კანდიდატის წარმოადგენა, რა თქმა უნდა, ხორციელდება პირველ რიგში სოციალური კლუბების საშუალებით, რომელშიც მონაწილეობას ღებულობს საზოგადოება. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ბატონ ვახტანგს, ისე მეც მქონდა მნიშვნელოვანი მხარდაჭერა დიდუბის ნომერ მერვე საარჩევნო ოლქში და საჭირო იყო დათმობა ერთ-ერთი პოზიციის მხრიდან. ჩვენ ფიქრობთ, რომ ძირითადი ოპოზიციური მოთამაშე, რომელსაც წარმოადგენს ქართული ოცნება, მეტი პრიორიტეტი მიენიჭებოდა იმ შემთხვევაში, თუკი სწორედ მისი მაჟორიტარი დეპუტატი დარჩებოდა პოლიტიკურ ველში,